დღეს დავხატოთ აი ესეთ ვეფხვს აკვარელებით. გავაფერადებ ნარინჯისფერ ტონში აი ესეთ ბუთს. ისე აი მექნება ყური. აი მექნება ესეთი ცაცუნები, ხელები ან თათები. აიქ მაქვს ესეთი აბრამ ექნება აქ სადაც წარწერას გავაკეთებ. აქ ესეთი ქუდის მონაკვეთი მექნება. და უკვე ვეი დამეწოთა წითელი აზები, ნუ არა უშავს. აიქ მექნება ქუდი. Thank you.
სანამ გაშრება, მანამდე დავწერ წარწერას. Ესეც ჩვენი ვეფხვი, შეგიძლიათ რომ ესეთი მისაოცებ არეთებიც კი გააკეთოთ. არის საკმაოდ მარტივი დასაფარტი, აქ შეგიძლიათ მერე ბევრი ფერად-ფერადი წერტილები დაუხატოთ, ან ვარსკვლავები დაუხატოთ, თუნდაც სხვადასხვა ფერში.
და სამთქიმშობით მოვა შეხვედრამდე.